მეგობრებო, კარფურში მოვედით საახალწლო პროდუქტებზე უკვე. ტასო ნაგზის. ეს კი როგორ დაგვებინებ და აუ, იქ ერთ წამით თევშები. აუ, აქ ვერ წავეტევი. ხო, მერე ვეღარ დაეტევ, მაგრამ ჯერჯერობით იჯექი. აი, აქ საახალწლო თევშები მინდა. მომაწოდა ნაგზის ხეები რო ახალია. რომელი, აბა დე? იქ რო აი ეს? ეს? ხო, მამა. რა, აბა დე. გამანახე. აი გონი კოკა-კოლის არის. ნელ-ნელა ვყიდულობ, მე მგონი ყველაფერს გადაგვრჩა. ისპანახი, მაგრამ მგონი არ არის ისპანახი, უფრო კი დავნახავ. მოდი, წამოდით. წაიდე, რომელიმე აიღე, დედე. აიღე. არა, არ არის. წამო, ჩურჩხელებიც ასაღები მაქვს, დე. ბავშვობის ყოველი ისა ნახეთ აქციაში. შობის ყვავილი ვარსკვლავიც ავიღეთ. რა, დე, რა სჭამ? წავედით, აბა ისპანახი ვნახოთ თუ არის. წინაზე ისპანახი 30 ლარი ყიდა, კიდე თუ 40 აღარ მახსოვს და უკან დავდე. ძალიან მეტვირა. რატო? დროზე ტასუნა გვეჩქარება, ტასუნა ეხლა აი ეს დიდი არ გირჩევნია? ვიყიდე ყველაფერი. თევზი ვერ ვიყიდე, რომელიც მინდა და შუბასთვის. და ტომატიც არ მიღია, მაგრამ ტომატი მაქვს მე მგონი. მე ვერ ჩამოვიგდო. ხო, ალბათ ლარი რო ჩადე მაგიტო. კაი, წავედით, თორე ძალიან გვიანია. წედი. რამდენია? ხუთი. აუ, მეტი საქმეა რა მაქვს. და სიჭმევა ხო? მე მეგობრებო. გაიჭირე ტასუნა მეგობრებო, გამოვედით და წვიმს, ნახეთ. რო შევედით არ იყო. ნახეთ როგორ წვიმს, რა მაგარია, როგორ მიყვარს. აუ, ჩემი ამინდია გარეთ. მაგრამ სარეცხები რომ აქ არა უშავს, რამეს მოვიფიქრე. ძალიან ცუდია, იმიტომ რომ გასაღებები არა ვარ. წავედით. მაქეთ არ არის ჩვენი მანქანა. წავედით მეგობრებო, რომ ამოვალაგოთ ეს ყველაფერი. წავიღეთ კალათა. გავქალე. შეიტანეთ უკვე, დე. აბა, დავაბათ. ავიღოთ ჩვენი ლარიანი. აა, არა, პირიქით გვინდა. ეს როგორ უნდა ვქნა ეხლა? აა, იმან უნდა გამოვაწვრო, ხო, დაიცა. აუ, ამით ვერ ვიწვავ. ამით. ხო, ამითი ვიწვავ. რა თუ შეგიძლია მან შენ ლარიანის აღება რაღაც. რო არ წაიღო. ჰა? აუ, ნახეთ რა, ნახე რაც დაცარიელდა აქაურობა. კარფურში ერთი ორი კაცი ღა იყო ჩვენი ჩათვლით. ნახეთ როგორ დავსველდი. ნამდვილად არ ველოდი რომ გარეთ წვიმდა. ჩაჯექი და აი აქ რა დევს არ ვიცი. აა, შობის ყვავილია, გაასწორე. всё. მოვიდი. მეორე ადამიანობას ველაპარაკ. ახლა უნდა ამოვალაგო პროდუქტები, მეგობრებო, ეს პაკების უნდა დავფრინო მე. არაფერი აქ ამომადგება. ეს არის უკვე საახალწლო პროდუქტები. დღეს არის 27. უკვე ღამეა, პრინციპში რა 28-კენ წავიდა და ისა იმედია რომ 27, ანუ უკვე 28, 29, 30-ში უკვე უნდა გავამზადო ყველაფერი და მე მგონი რომ არ გამიფუჭდება პროდუქტები, ჭარხალი მაქვს და კიდევ ვიყიდე, შუბა უნდა გავაკეთო, შუბისთვის არ მიყიდია თევზი. ესეთი ყველი ვიყიდე ქარხნული და ესეთი ყველი ვიყიდე ჰოლანდიური, აი ესეთი დიდი ნასვეტებით. ესეთი ქათამი. ქათამი ორი ცალი ვიყიდე. წელს გოჩს არ ვაკეთებ, გოჩი არ გვექნება და. ალბათ იმ წვადით ჩავანაცვლებ. ესეთი წითელი ხასო ვიყიდე, კარფურში მიყვარს აი ამ ეს მსხველი ფენი რო შემოვიტანეთ და პოლზე დავდეთ და ძალიან ამოდია სახლი, მაგრამ არა უშავს დავალაგებ. ესეთი სტაფილო, ესე ჩუბისთვის და იმისთვის ოლივიესთვის და ეს მეორე თათამი. ესე. აი, ორი თათამი. ბატარეაც მიჯდება. ეს მეორე თათამი. აი პამიდორი რომელშე მე ბევრ არ ვიცი, ტასომ ჩაალაგა რაღაცეები ნაწილი და პამიდორზე ვდარდებდი, არ ბოდიშით პამიდორზე ვდარდობდი, არ იმს მიქნას მეთქი. არ დამეჭყლიტოს თქო, ესეთი სიმინდის მარცვლები ვიყიდე. სიმინდის მარცვლები და ისენი მაქვს და კიდე დავამატე, რომ რა ვიცი, ან დამაკლდეს ან რაღაცა. ეს არის კიტრის დილი, აი ამ ესეთ კონტეინერებშია ვიყიდე. აი ამ წნილებს გაუვიდავ, ეს პაკები ძეხ უნდა დავყარო და მერე გავყრი ერთიანად. აი ეს წნილი ვიყიდე. ესეთი კვეთში ვიყიდე, ერთი ცალი 10 ცალიანი და ერთი ცალი 15 ცალიანი. ეს ვიყიდე წითელი კვეთი. მუქი ფერის რო არის. აი ნახეთ. ესეთი ლიზიტას მთხოვა. მაგ ფერის ვიყიდეო და ხილიდან ვიყიდე მარტო აი ეს რა ქვია ამას ფორთოხალი და ანანასი. ანანასაც გაჩვენებ სად არის. და მწვანე ვიყიდე სანტინოსი. კუტკები აქ მიკიდია, ჯერ არ გამიტანია, იმიტომ რომ სველია საღამო ჩართული. კონდიციონერიც ჩართულია და უცებ ამიშრობს. ეს არის ქინძი. იმედია არ გაფეთქდება მწვანელებიც. კიდე ერთი პარკი. მოწმე დამიავარდა. აი ესეთი ანანასი. ეს ანანასი ფასდაკლებაში იყო, ერთი ცალი გამოვიდა 9.79-ს. მე მგონი კარგია ვარ. იმედია კარგი იქნება. სუფრაზე მიყვარს აი ესე რო დევს ხოლმე, ძალიან ეხტება სუფრას. ეს წყალი იყიდეს. მიგოზე კიდე ვიყიდე. გუშინ ერთი ამდენი ხო ვიყიდე. ერთი ამაზე მეტი ხო ჩემმა ქარმა მოიტანა. და წყალი დორიტოს იჭამე? ჯერ შემომეჭამო, ეხლა მეჭმევინება. აი ეს ვიყიდე. ეს ძალიან მიყვარს. ეს გუბკა ვიყიდე. მე მგონი მე გავფუხდი, რომ ეს გუბკები ძალიან არ მიყვარს, აი გაფუებულები როა. კანფეტები ვიყიდე ესეთი. ლიზამ ეს ზეხი იყიდა სუფრისთვის. ჯელე ვიყიდე ფროშის. ეს მეორე ბონდუელის ესეც ოღონდ ბარდა და ესეთი თითო-თითო მაცივარშიც მაქვს. კაკაო. და ვანილი კიდევ ვიყიდე, იმედია შემხვდება. ამაში რა ხდება? პამიდორი ჯერ არ შემხვდება. ამას ოკო ვიყიდე, კოპოლივასი. არ ვიცი, ამის ყიდვას არ ვაპირებდი, მაგრამ მაინც ავიღე, ვაიდე რამეში დამჭირდეს. შეიძლება რამე იდეა მომაფიქრდეს და აუ, ჩემთვის კაკლის დანახება არ შეიძლება. მეგობრებო, 9 ლარი ღირდა. 8 და 90. მგონი ბევრი ვიყიდე, ამდენი არ დამჭირდება, მაგრამ აი უშავს. მაიონეზი სლობოდა. სლობოდას რეკლამას ვუკეთებ. უფასოს. ქათმის ფილე, სუპრემოსი, ესეც რეკლამა. უფასო რა თქმა უნდა. და ფარში. საცივი სუნელი. აი ეს კანფეტები ვიყიდე. აი ამაში მგონი ხალვა არის, როგორც მახსოვს და ძალიან გემრიელია. აი ეს კანფეტები ვიყიდე წვერთა თხოვნით. მწვანის კანფეტებზე ბევრი არჩევანი არ იყო, ისეთები მე როგორიც მიყვარს რა. აი ეს მეორე სანტინო. ეს კაკაო. მეორე ქათმის ფილე. ანუ ხა ერთმანეთზე ვაყარი. ვინც ვერც ხედავთ რეები ვიყიდე და აი ეს კანფეტები ვიყიდე კიდე რაფაელოსავით რო არის. და ორი ცალი ბულგარული წიფელი. და ჩვენი სუფრის პატარა მაიონეზიც დავამატე, ვაიდე დამაკლდეს გამომადგება და ესეც მეორე კაკაო, თუ ეს იგივე კაკაო არ ვიცი. მაგრამ მახსოვს რომ ორი თუ სამი კაკაო ვიყიდე, ნახეთ. რა დღეში ექოვება. აგერ არის კიდე სალათის ფურცელი, ეს ცეზარისთვის იდეაში. მეორე იდეაში ესეც ცეზარისთვის, ეს არის უცხო სუნელი. ეს უცხო სუნელი იმიტომ ავიღე, რომ საცივი სუნელს ვერ ვპოულობდი, თორე ამას აღარ ავიღებდი. თუმცა იყოს, ეს იქ შეჭამეს. და მერე ხო მაინც ვიხდით ხოლმე და ესეთი ეს მაყიდინა. ლიզ, მოდი ეს წაიღე. ლიზუნამ ეს მაყიდინა, ესეთი რუხი ფერისა აქვს და ცოტა გაიპასტა. ეს წაიღე, ლიզ. ესეთი ვარდისფერი გვაქვს. წასუნამ აი ესენი არჩია. სალფეთები, ესეთი და ესეთი. ჩემ თეფშებს მე მგონი აი ეს მოუხდება. ესეც იქ შეჭამეს. ყვითელი სუნელი, ეს უცხო სუნელი და ყვითელი სუნელი საცივისთვის ავიღე ჩემს ფიქრებში, რომ ესეც ხორციანი კერძების ეს სხვა დროისთვის. სუნელები ძალიან მიყვარს, მამაში აქ ავიღე ჩემთვის უსაყვარლესი. წასუნამ აი ეს ფანქარი მაყიდინა და აი აქ არის ჩემი უსაყვარლესი ესა ნუგბარი ჩურჩხელები. აი ეს ჩურჩხელები მიყვარს ყველაზე მეტად. ეს არის ბადაგის, არა ბადაგის კი არა, ნუგბარი. ისე დღეს ბადაგზა, დღეს თუ გუშინ ქეშბექი იყო, ვიზა ბარათით თუ გადაიხდიდით 22 და 50 არის ეს. 4 და 50 ღირდა. ბაზარში უფრო ძვირი ეღირებოდა და ესეთი გემრიელი მაინც არ იქნებოდა. აი ეხლა ამას, აი ამ ყველაფერს შეხედეთ, რომ ამ ყველაფერს დახარისხება ჭირდება. ესეთი ჭუჭყიანი კარტოფილი. კიდე ერთი პატი, მაგრამ აღარ მეტევა ერთი წუთით მეგობრებო. მოკლედ მეგობრებო, წეღან რეებიც გაჩვენეთ, ყველაფერი შევინახე, იმიტომ რომ აი მაგიდაზე აღარ ეტეოდა და უკვე ძალიან მიკაკუნებდა თავში ესეთი არეულობა. ესეთი ვანილები ვიყიდე კიდე წეღან რო გითხარით. ნახეთ, წნილები ვიყიდე ჯონჯოლი, კიტრი, იმედია რომ გემრიელებია. ეს მწვანე ერთცალი ბულგარული ქათმის სალათისთვის. ესეთი კომბოსტოს წნილი ვიყიდე, წიწაკა ვიყიდე და ეს ვიყიდე სტაფილოს მარინადი. მარინადი კი არა. ნუ სტაფილოს წნილია რა, ეს ქათმის სალათს ვუკეთებ და ლობიოს მარინადი ჭირდება კიდე, მაგრამ ეგ არ მიყიდია, დამავიწყდა. ვიყიდი. ეს კამა, ეს კანფეტები ნახეთ, ბევრი არ მიყიდია. იმიტომ რომ კარფურში ამის მეტი არჩევანი არ იყო. კი იყო, მაგრამ ნუ მე ეგ შოკოლადები არ მიყვარს და ისინი ცოტ-ცოტა ავიღე და თუ არ მეყოფა, მერე კიდე დავამატებ. ხო, ეს ხო გაჩვენეთ, ეს ჩურჩხელები ახლა და მინდა გაჩვენოთ როგორია. ცოტა შევჭამე. აი ესეთი, ნახეთ რო უგემრიელესებია. ორი ზეთი ვიყიდე, არ ვიცი რა ქვია ამ ზეთებს. ეს წასუნამ რო იყიდა, ეს ზეთი ვიყიდე სუფრისთვის კიდე, მეორე გაჩვენეთ უკვე და ის შევინახე. ესეთი კიტრის წნილიც ვიყიდე. იმიტომ რომ ეს შეიძლება არ მოეწონოს ჩემ ქმარს. ესეთი კობი და პამიდორი გადარჩა არ იყო ჩაკუჭული და ორი ხახვი მწვანე. სუფრისთვის სალათის ფურცლებიც ხო ვიყიდე. როზე ლამაზად დავალაგო და მწონილები ბაზარში თუ წავედი, ანუ ის პანახიც აყიდები მაქვს. სხვა მწონილებს იქ დავამატებ. ასე გამოიყურება ჩემი სუფრიანობა. ეხლა ცნილები აი ამაში უნდა გავაერთიანო ამის გარდა და ამის გარდა, აი ეს ჯონჯოლი, წიწაკა და კიტრი. და ეგრე შევდებ მაცივარში და ამებს არა, იმიტომ რომ ეხლა ფერი სხვა აქვს და ვერ გადავურევ.